მახსოვს გითხარით, რომ მარტის თვეში რაღაც მოხდებოდა მნიშვნელოვანი საქართველოში დიდი ცვლილებები. ძალიან ვღელავ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე. ადამიანურ თვალსაზრისით ძალიან ვშფოთავ და გავაკეთე გაშლა და გადავწყვიტე, რომ მარტო ჩემთვის არა. თქვენც გითხრათ, ალბათ თქვენც ღელავთ, ვისაც გიყვართ ეს ქვეყანა და ვისაც გული გაქვთ სუფთა და ღია სიყვარულისთვის. მე ჩავწერე, გავაკეთე ბედის მატრიცა საქართველოზე და ჩავწერე კარმა. რა არის საქართველოს კარმა, ვისაც გაინტერესებთ, შეგიძლიათ ნახოთ ჩემივე გვერდზე, ჩემ არხზე უბრალოდ და აქაც მაჩვენებს, რომ საქართველო კარმულ გაკვეთილს გადის. რას ნიშნავს საქართველო კარმულ გაკვეთილს გადის? მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ჩვენ საქართველოს ქვეყნის შვილები, მოქალაქეები, ქართველები, არა ქართველები, ვისთვისაც სამშობლოდ მიაჩნიათ ეს ქვეყანა, გავდივართ კარმულ გაკვეთილს. რა არის კარმული გაკვეთილი? ეს არის ის, რაც ერთხელ ვერ ვისწავლეთ, ორჯერ, სამჯერ, 4ჯერ, 5ჯერ, 6ჯერ, 7ჯერ, 8ჯერ, 9ჯერ, 10ჯერ და ასე შემდეგ. დამძიმებული და მართალი გითხრათ, ახლა არის ბოლო ნასკვი, მოდი ესე ვიტყვი. ან ჩვენ ვისწავლით, გავივლით ამ კარმულ გაკვეთილს, ან დავმთავრდებით, იმიტომ რომ სამყარო გადაწყვეტავს, რომ ვერ სწავლობენ ეზენი ჭკუას. ამათგან არაფერი არ გამოვა და ხელს ჩაიქნევს ჩვენზე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან შიშის ენერგია ჩემში ამ ქვეყანასთან დაკავშირებით და ძალიან ხშირად მწერდით, რომ გითხარი რამე, მაგრამ ვერ შევდიოდი ენერგიაში, იმიტომ რომ შიშის ენერგია იყო ჩემში დაბუდებული, იმას რასაც ხედავ ჩვეულებრივი ადამიანური თვალით, რასაც განვიცდი, მაგრამ დღეს ავიყვანე თავი ხელში და ასე ვთქვათ, ნეიტრალურად გავშალე, რომ ამოსულიყო სიმართლე და არა ჩემი შიში და პირველი არკანი, რაც დავინახე, ეს იყო მზე, რამაც მომცა დიდი იმედი და გამიკვირდა, იმიტომ რომ სიტუაცია საკმაოდ უიმედო ჩანს, ხედავთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაავებს, გადის ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ მათ იმედი გადაეწყვეტ. და მინდა გითხრათ, რომ პირველი იყო მზე, ეს არის ძალიან დიდი იმედი, გამარჯვება, სინათლე, ნათელი. სინათლე და ნათელი ყოველთვის სიკეთის მხარეს არის და მთავრობას, სადაც ვხედავ მთავრობას, აი მთავრობას ვხედავ სინათლით, ნათელით, სიკეთით. მინდა გითხრათ, რომ წასულები დაბრუნდებიან. ყველანი დაბრუნდება. ეს ასე მოხდება, ყველა ბრუნდება შინ. მრავალჯერ მithქვამს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტული იქნება ჯანდაცვა საქართველოში. მათ შორის შობადობა. ძალიან მტკივნეული, ძალიან მძიმე მტკივნეული და მძიმე მარტივი სიტყვა, რაც ჩანს, ძალიან ღრმა ჭრილობაზე გადავლის ის, რომ შეიცვალოს და რასაც ვამბობდი, რომ მარტის თვეში რაღაც მოხდება, ეს რაღაც იქნება ძალიან დიდი მტკივნეული რაღაც ყველასთვის. ვისაც გული აქვს და ვისაც სიყვარული შეუძლია, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ მე ისეთ სამწუხაროდ ბევრს არა, მაგრამ მე ისეთ უგულო, ისეთ დაბოღმილ ადამიანებს ვხედავ, ისე გულგაქვავებულს,
ოღონდ ვიღაცის სიძულვილით დაანგრიონ, თავის თავსაც ინგრევენ, თავისი შვილების მომავალსაც ინგრევენ. ოღონდაც კი ბოხმა აღჭურთ, მაგაზე არ ვამბობ. ის რომ სიყვარულმა გაიმარჯვოს, ის რომ თავდადებამ გაიმარჯვოს, ის რომ ერთგულებამ გაიმარჯვოს, ეს ძალიან დიდ ტკივილზე იქნება დაფუძნებული. რაღაც ძალიან დიდ ტკივილზე. უიმედობა, რაც ეხლა არის, თუნდაც ჩემში, წავა, გაქრება და ეს ქვეყნის ბედისწერა, ამაში ღვთის ხელია ჩარეული, რომ ეს ასე მოხდეს. გვეხმარება, სამყარო გვეხმარება, ღმერთი გვეხმარება, ჩვენი ქვეყნის მფარველი წმინდანები გვეხმარებიან. დარჩენ ჩვენზეა. სულ ვამბობ, იგივეს ვიტყვი. ახალი ძალა, ახალი ენერგია. ეს არის ახალი სისხლი, ახალი თაობა, ძალიან ახალგაზრდები, თითქმის ბავშვები. და ბევრი მოდის უცხოეთიდან. მოდიან, ძალიან ბევრი. ენერგიები შემოდის. ეს იცით რომელი თაობაა? ეს არის თაობა, აი მე მინდა გაგახსენოთ ერთი პასაჟი ბიბლიიდან, როდესაც მოსემ გამოიყვანა ებრაელები ეგვიპტიდან 40 წელი ატარა. და ახმულ მიწაზე შევიდა ის თაობა, რომელიც თავისუფლებაში დაიბადა. წლების მანძილზე სხვანაირად უყურებდნენ ამას ადამიანები, რომ თითქოს ვერ აგნებდა, რაღაცა დაბოდიალობდა. მაგრამ ახლა მივიდა ადამიანი იმ დასკვნამდე, რომ ეს იყო მიზანმიმართული, ეს იყო შეგნებული, რომ აქ მოქვეყანაში თავისუფლები შესულიყვნენ, თავისუფალი თაობა შესულიყო და არა მონობით დამახინჯებულ ფსიქიკიანი ადამიანები. აი ეს ჩანს აქაც. ახალ აქმულ საქართველოში მოდიან ის თაობა, ვინც არ იცის რა არის მონობის და მანქურთობის დამღა. ძალიან ვღელა ვიცი, ძალიან ვღელავ, რასაც ვხედავ, რასაც ვუყურებ და მაპატიეთ ამ ემოციებისთვის. ძალიან ძლიერი ქვეყანა იქნება. ცხადია, იმ სცენარით თუ იმ სცენარით კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ არსებობს დაწერილი გეგმა, არ არსებობს დაწერილი ბედისწერა, როგორც ზოგი ფიქრობს, რომ ყველაფერი დაწერილია. არა, ეს არის ერთი ხაზი, ერთი გეგმა, თუ ჩვენ დავამუშავებთ კარმას. ვისაც ეს ქვეყანა გიყვართ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ნახოთ ეს ვიდეო საქართველოს კარმა. და ყველა პატარა ერთი მარცვალი შევიტანოთ ამ კარმის დამუშავებაში. ვისაც რა შეგვიძლია. და ამ კარგი სცენარის მიხედვით ვხედავ ძალიან ძლიერ ქვეყანას და მეორე პრიორიტეტი, რაც არაერთხელ მითქვია, ეს არის განათლება. ჯანდაცვა და განათლება. ეს იქნება, არ ვიცი, ნომერ პირველი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ეს ვინც მოდის, ერთი რამ იცის, რომ ბოროტება იბადება იქ, სადაც სიბნელეა, სადაც გაუნათლებლობაა. ფანატიზმი. ეს ძალიან დიდი სიბნელეა. ყველაფერი ნეგატივი არის ძალიან დიდი სიბნელე და ჯერმული და ყველაფრის გაუნათლებლებიდან. გულხილზოობა, ლაპარაკეშური, ბოღმა, მომხვეჭელობა, კორუფცია, გულქვაობა, ყველაფერი. და ყველაფერი სიკეთე და ნათელი ეს არის განათლება. თვითონ სიტყვა გეუბნება, განათლება. და ამ ყველაფერს კიდე სჭირდება ჯანმრთელი ერი და მოსახლეობა. აი, ეს იქნება პრიორიტეტი და სწორება. სულ ვამბობდი, თუ ერთხელ ვთქვი და კიდე განვიმეორებ, რასაც კიდევ ვხედავ, კიდევ ერთი ტრიუკი, რომელიც ამჯერად ჩაფლავდება. კიდევ ერთი ტრიუკი, რომელიც ამჯერად ჩაფლავდება, არ გამოვა ეს ტრიუკი. კარგად დაგეგმილი ტრიუკი.
ტრანსპორტს ხედავ, ამასთან დაკავშირებით რაღაც ნეგატიური მოვლენა. ირიბად თუ პირდაპირად ესეც ერთ-ერთი ტრიუკის ნაწილია. დიდი ნეგატივი წყალთან დაკავშირებით. გამეორდები საქართველოს სახელმწიფოში ვხედავ უცხოეთიდან დაბრუნებულ ქართულ ძალას. ეს არის ძალა, რომელიც არის ასაკით ახალგაზრდა, ეს არის ძალა, რომელსაც აქვს დიდი განათლება, ის სამი მახასიათებელი აქვს, უსაზღროდ დიდი განათლება და მესამე დამახასიათებელი ეს არის, რომ აქვს ძალიან დიდი შინაგანი რწმენა. ყოველთვის როცა ამას ვამბობ, ხაზს ვუსვამ, რომ დიდ რწმენაში, შინაგან რწმენაში არ გულისხმობ აუცილებლად ეკლესიურ ცხოვრებას. შინაგანი რწმენა აქვთ ამათ. პირდაპირ კავშირი აქვთ უფალთან, იციან კარმის კანონები, იციან უფლის სიყვარული, უფალი გულში ყავთ ამ ადამიანებს. ფინანსები წამოვა, აი ესე მოდის სხვადასხვა წერტილებიდან შემოდის ფინანსები. და ეს ყველაფერი ნეგატივი ცუდი თავდება მიდის. ეს არის იმ შემთხვევაში, აი მინდა დაგანახოთ. ეს არის იმ შემთხვევაში, თუ კარმას დავამუშავებთ. მაშინ გავწვავთ, მოვკლავთ, გავდევნით, დავმარხავთ ამ ნეგატივს. რა ჩანს ნეგატივში? აგრესია. წავა, მომხვეჭველობა, წავა, შეუწყნარებლობა, წავა, ბოღმა, შური. გადის. ეს საშინელ ენერგეტიკას ქმნის, აი სახელმწიფოს თავზე საშინელ ენერგეტიკას ქმნის და ეს ენერგეტიკა უნდა გავიდეს, აუცილებლად უნდა გავიდეს. ახალი დასახული პრიორიტეტი, როგორც განვითარდება ეს ქვეყანა. ძალიან ძლიერი მთავრობა იქნება. აი მთავრობა იქნება, აი ცნობიერში მთავრობა იქნება განუყოფელი ნაწილი ქვეყნის ინტერესებისა. რაც არ ვიყავით ჩვენ განებივრებული. კიდევ ერთხელ ვიტყვით, ძალიან დიდი მფარველობა სამყაროდან, ღმერთის უფლის ჩვენს ქვეყანაზე და გვეხმარება და გამოვიყენოთ ეს დახმარება. პირდაპირ მაჩვენებს 2025 წელი, გველის წელი, ეს იქნება გარდამტეხი წელი. გარდამტეხი წელი და ძალიან დიდი იღბლის წელი ამ ქვეყნისთვის. ძალიან დიდი იღბლის წელი. კიდევ ერთხელ ხედავ რაღაცა დოკუმენტს, რაღაცა საბუთს, რაც იქნება გასაღები. ვერ ვხედავ, კონკრეტულად ვერ ვხედავ რა იქნება ის, რაც ამოვაყირავებს ამ სიტუაციას, მაგრამ მაჩვენებს, რომ რაღაც იქნება ნამდვილად, თუმცა კიდე გავმეორდები, ეს ამოყირავება იქნება ძალიან მტკივნეული. არ მინდა თქვა და დავაკონკრეტო რა დონის ტკივილი, მაგრამ საკმაოდ ძლიერი მტკივნეული იქნება ეს. კიდევ რა მინდა ვთქვა, ალბათ მიაქცევდით ყურადღებას, რომ ამ ქვეყანაში როგორც სიტუაცია იძაბება, ხო, აგრესია მატულობს და საერთოდ დააკვირდით არა მარტო ახლა წლების წინაც ძალიან ბევრი ვითომ და შემთხვევითი მსხვერპლი იყო ბავშვების. ეს ყველაფერი უკავშირდება
ეხება რიტუალს, სატანურ რიტუალს და იმიტომ რომ ეს გარიგება მოხდა დემონურ ძალებთან, ითხოვს და ითხოვს ბავშვის მსხვერპლს. ცხადია, არავინ არ მიდის და ესე აღარ ხდება როგორც შუა საუკუნეებში, არ იჭერენ და ისეთ თვალსაჩინო რიტუალები არ ხდება, მაგრამ ენერგეტიკულად ესე ხდება. შეიძლება კიდე მოხდეს მსგავსი რაღაცა, მანამ სანამ ამ ენერგიის მატარებელი ადამიანები არ ჩამოშორდებიან ამ ქვეყანას. ესეც ჩვენი დასაფშავებელი კარმა. დაიახდეს ყველაფერი ისე, როგორც უფლისნება არის, რომ გადარჩეს ეს ქვეყანა. ძალიან გვეხმარება, ისე როგორც კარგი მშობელი ეხმარება თავის შვილს, მიუხედავად იმისა, რომ ამ შვილმა შეიძლება ბევრი შეცდომები დაუშვას. და დამიჯერეთ, რომ ისე ჩაიკრავს უფალი ჩვენ ქვეყანას გულში, როგორც ძე შეცდომილს დაბრუნებულს. ოღონდაც დაუბრუნდეთ უფალთან, გაგვეხსნას გონება და გულის კარი. გავიაზროთ, რომ ვიღაცის სიძულვილს ნუ გადავაყოლებთ ამ ქვეყანას, ბოღმას, შურს. გავიაზროთ, რომ ძალადობაზე, ბანდიტიზმზე, დაშინებაზე, სიძულვილზე, სიზღზე, ჭორებზე არაფერი კარგი არ აშენებულა და არც აშენდება. მე დაგემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე, გამოიწერეთ ჩემი არხი, მომწერეთ კითხვები, რაც გაინტერესებს.